საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით 2022-2029 სასწავლო წელს სახელმწიფო უნივერსიტეტებში სტუდენტთა მიღების კვოტები გაორმაგდება, რადგან მე-11 და მე-12 კლასების მოსწავლეები სკოლებში სწავლას ერთდროულად დაასრულებენ. უმაღლეს სასწავლებლებზე მოთხოვნა ბევრად მეტი იქნება. ცვლილება ასევე შეეხება მაგისტრატურის საფეხურს, რადგან საბაკალავრო პროგრამების უმეტესობა 3 წლიანი სწავლების მოდელზე გადავიდა. 2027-2028 სასწავლო წელს საბაკალავრო პროგრამებს დაასრულებს როგორც 2024, ისე 2025 წელს ჩარიცხული სტუდენტების დიდი ნაწილი. ჩვენ გვაქვს გაცხადებული გადაწყვეტილება მიღებული იმის თაობაზე, რომ ამ წელს საგამონაკლისო წესით, გამომდინარე ახალგაზრდების რაოდენობიდან გავაორმაგოთ ადგილების რაოდენობა, კვოტების რაოდენობა სახელმწიფო უმაღლეს სასწავლებლებში. შესაბამისად, კონკურენცია რა თქმა უნდა იქნება და ყოველთვის იქნება, მაგრამ კონკურენციის ის მასშტაბები, რაც არსებული კვოტების მიახლოებითი რაოდენობით იქნებოდა განსაზღვრული, რა თქმა უნდა ძალიან გაზრდიდა კონკურენციას, ამიტომ ჩვენ აღნიშნულ გარემოებას ვითვალისწინებთ და შესაბამისად 2028-29 სასწავლო წლისთვის ჩარიცხულ სტუდენტებს ორმაგი კვოტის რაოდენობით მივიღებთ სახელმწიფო უმაღლეს სასწავლებლებში.